და ციფრული გუნდის წევრია. Socialul media s-a desfășurat arhepși, m-am cumpărat blebicuițeren, tu raucnit mat discomfort, dar aș șetulit nen. Ic da țări lier terti comentarii scalobita, rom ciprul bankși, tanhis cadarit scuisas, angariș numeri și ghițlia, pildapir camerit da scanero, an poto atvirta. Am sirtași იქნება tibisi, რომელსაც თქვენ იცნობთ. Სიახლეების დანერგვაში უდიდესი როლი გაქვთ თქვენ, მომხმარებლებს. Ბატონ დიმიტრი სასათბურე მეურნეობა აქვს და ყოველ ჯერზე მასთან სტუმრობისას უამრავ ახალ ინფორმაციას ვიგებთ, რაც მერე პროდუქტის მომხმარებელზე მორგებაში გვეხმარება. Am sirtași იქნება tibisi, რომელსაც თქვენ იცნობთ. Აქ იყრის თავს თქვენი კომენტარები და სურვილები, რომლებიც მერე პროდუქტებად იქცევა. Მარტივი ჭეშმარიტების მიგნებაც დიდ ძალისხმევას მოითხოვს. Მაგალითად, ეკას გუნდმა წარსულს ჩააბარა ქულების გამოთვლის გაუგებარი პრინციპი და თქვა, რომ ერთი ქულა ერთ ლარს უდრის. Მოგესალმებით, ეს გადაცემა სათვალეა. Რატომ გვითხრა ევროკომისიამ უარი? Ვაანალიზებთ თქვენთვის პარტიული შეხედულებებისაგან მიუკერძოებლად. Მოგიყვებით მარტივად, რა უნდა გაკეთდეს შემდგომ. Ყალბი ამბების გაძლიერებასთან ერთად კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ხალხს სანდო მედიის იმედი ჰქონდეს. Მედიის როლზე მოგვიანებით გადაცემაში. Პოლიტიკური დაპირებები და რატომ არ სრულდება ისინი. Და ამბები ოკეანის მიღმა. Არ გადართოთ. Eurocomisia საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაციას ამ ეტაპზე არ გასცემს. Კანდიდატის სტატუსის მისაღებად საქართველოს პირობების შესრულება მოუწევს. Ამავდროულად ევროკომისიამ რეკომენდაცია გაუწია უკრაინისა და მოლდოვასთვის იგივე სტატუსის მინიჭებას თანდართული პირობებით. Გადაწყვეტილება ზოგისთვის მოულოდნელი იყო, ზოგისთვის არა. ზოგი განაცხადა, დაიწყო პარალელები მოლდოვასა და საქართველოს შორის, მით უფრო რომ საქართველო წლების განმავლობაში ამ სამ ქვეყანას შორის ევროპასთან ასოცირების თვალსაზრისით ყველაზე მოწინავე იყო. Რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ევროკომისიამ? Როგორ რეაქციას უნდა ველოდოთ რუსეთისგან? Მოკლედ შევკრიბეთ ჩვენი აზრით ყველაზე საინტერესო შეკითხვები თემაზე და პარტიული ინტერესისაგან დაცლილი ანალიზი მოგიმზადებთ. Რესპონდენტია კახა გოგოლაშვილი, ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორი. Პირველ რიგში კახა გოგოლაშვილს ვთხოვეთ განამარტა, რატომ მიიღო ევროკომისიამ ასეთი გადაწყვეტილება? Ერთი მომენტი ის არის, რომ ხაზი გაუსვეს იმას, პრინციპში ორივე გამოსულმა, რომ პოლიტიკური კრიტერიუმი არის უმნიშვნელოვანესი. მეორე ის საკითხი, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორია დინამიკა, პროგრესის დინამიკა. Ანუ მოლდოვაზეც და უკრაინაზეც თქვენ, ნუ განსაკუთრებით უკრაინაზე, რომ ბოლო აი იმ საკითხებში, რომელშიც მას ჩამორჩენა აქვს, ბოლო ერთი წლის დინამიკა არის ძალიან, ვთქვათ, ოპტიმისტური და დამაიმედებელი. Როგორც ჩანს, ასევე კომუნიკაციაც კარგი ჰქონდათ. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ევროკომისია შეექმნა შტაბეჭდილება, რომ უკრაინასთან არა აქვს პრობლემები. Თუ ეტყვის, რომ აი ეს არის გამოსასწორებელი, ისინი დაუქნებენ თავს და დაიწყებენ ამაზე მუშაობას. Ეხლა შეიძლება ვერ გამოასწორო, რომ ბოლომდე ეს სწრაფად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აჩვენებენ ამას. Moldova-ს შემთხვევაში ასევე დააფიქსირეს გარკვეული, რა თქმა უნდა, ჩამორჩენები, მაგრამ ხაზი გაუსვეს იმას, რომ ახალი მთავრობა არის ძალიან დაინტერესებული, რომ ყველაფერი გამოასწოროს. Და აქ აშკარად გამოჩნდა ის, რომ აი მთავრობასა და ევროკომისიას შორის კომუნიკაცია იყო ძალიან თბილი და კონსტრუქციული. ამან გადაწყვიტა ჩემი აზრით სწორედ საქართველოსთან მიმართებაში ამ სამმა ფაქტორმა. Ნუ პირველი ფაქტორი ახლა რომ გავაანალიზოთ, პირველი პოლიტიკური კრიტერიუმი, ხო? პოლიტიკური კრიტერიუმების მიხედვით
საზოგადოებაში გარკვეულწილად გამოწვეული წყრომის თუ დაბნეულობის გათვალისწინებით, ჩვენ ასევე ვიკითხეთ, რამდენად შეეძლო ევროკომისიას განსხვავებული გადაწყვეტილების მიღება მოცემული რეალობის გათვალისწინებით. ესაც იყოფა მსოფლიო, ვთქვათ, ორ პოლუს შორის და ეს აი დასავლეთი და რუსეთი და რუსეთი ცდილობს თავის გავლენაში მოაქციოს თავისი მეზობლები და მათ შორის საქართველო, რა თქმა უნდა, ევროკავშირს უნდა რომ მაქსიმალურად უზრუნველყოს საქართველოს დამოუკიდებლობა და მისი, ესე ვთქვათ, ევროპული არჩევანის რეალიზაცია. რა თქმა უნდა, მათ ეს საინტერესებს. მაგრამ ევროკავშირს ხომ გააჩნია თავისი პრინციპები, ის არის დაფუძნებული გარკვეულ ფასეულობებზე, ღირებულებებზე და პრინციპებზე. მას არ შეუძლია რომ ამას გადაახტეს და გამომდინარე იქიდან რომ არსებობს გეოპოლიტიკური რაღაც მიზან შეწონილობა, ამიტომ ესე ვთქვათ, დაარღვიოს ეს პრინციპები და პირდაპირ ვთქვათ, მიანიჭოს კანდიდატის სტატუსს ქვეყანას, რომელიც ამას არ იმსახურებს, ხო? და აი ეს შესაძლებლობა არ ქონდა, მე მგონია, ევროკომისიას ამ შემთხვევაში. შეიძლებოდა ქონოდა, თუ ვთქვათ, იქნებოდა კეთილინების კომუნიკაცია ჩვენი მთავრობის მხრიდან, მაგრამ არც აქედან არ იყო შემხვედრი ნაბიჯები. აი ეს შემხვედრი ნაბიჯები რო ყოფილიყო, მაშინ ევროკომისია სხვანაირად ჩამოაყალიბებდა თავის დასკვნას. ითხოვდა რომ აი ეს დარღვევები არის საქართველოში და ნაკლოვანებები, ეს მიუღებელია, რა თქმა უნდა, პოლიტიკური, როგორც პოლიტიკური კრიტერიუმის ეს თვით კონტექსტში, მაგრამ საქართველოს მთავრობა ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობს ბოლო ხანებში, როგორც თქვენს თვით მოლდოვასთან მიმართებაში. მოლდოვაზე ხაზი გაუსვეს, ხო, რომ ბოლო ხანებში ძალიან ეს მთავრობა აქტიურად ცდილობს რომ გამოასწოროს ყველაფერი. იგივე რო ვთქვათ, ეჩვენებია ჩვენ მთავრობას და ეს ვთქვათ ეთქვა რომ იეცა საშუალება ევროკომისიისთვის რომ ეს ეთქვათ, ხო? მაშინ შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ახლო ვიყავით იმ გადაწყვეტილებასთან რომ მოლდოვასთან ერთად ჩავწერილიყავით აი ამ სამეულში, მაგრამ ამის საშუალება არ მისცეს უბრალოდ ხელისუფლებამ, მათ შორის პარლამენტის წევრებმა, თავიანთი რიტორიკით, თავიანთი თავდასხმებით, უაზრო აბსოლუტურად კომუნიკაციით, საიდანაც ჩანდა რომ ერთადერთი იმაზე ზრუნავდნენ, როგორმე მათი რენუმე და მათი სიამაყე ყოფილიყო დაკმაყოფილებული საკუთარი მოსახლეობის წინაშე და შორსმხედველური არ იყო არანაირად მათი განცხადებები და არც როგორც ჩანს არც მოქმედებები, იმიტომ რომ რამდენჯერ იყო ჩასული ბრიუსელში პრემიერი და ძალიან კარგად იცოდა რას მოითხოვენ მისგან, რას მოითხოვენ ქვეყნისგან, მაგრამ მათ გადაწყვიტეს რომ უპასუხონ ამაზე მკვახეთ აბსოლუტურად და უარყოფითად, ხო, ამ შენიშვნებზე. და აი ამ პირობებში ახლა ევროკომისია რომ მაინც დასულიყო დათმობაზე და ეს მიენიჭა საქართველოს კანდიდატის სტატუსი, მაშინ თავად ევროკომისიის პრესტიჟს და ევროკავშირის როგორც გაერთიანების პრესტიჟს მიადგებოდა ძალიან დიდი ზიანი. რას უნდა ველოდოთ რუსეთისგან რეგიონში მისი ამბიციების გათვალისწინებით? კახა გოგოლაშვილი ამბობს, რომ ყალბი ინფორმაციის რაოდენობა გაიზრდება. რუსეთი გააძლიერებს თავის დეზინფორმაციას, კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით, რომ აი ევროკავშირმა ესე იგი უარი უთხრა საქართველოს და ასე უარი რო ეთქვა საქართველოსთვის, მაშინ პერსპექტივას არ მოგვანიჭებდნენ. ანუ ჩვენ დავრჩებოდით უბრალოდ ასოცირებულ ქვეყნად და დავრჩებოდით ევროკავშირისში გაწევრიანების შესაძლებლობის გარეშე. ევროკავშირს უარი არ უთქვას, პირიქით, ევროკავშირმა მოგცა შესაძლებლობა რომ ერთი ნაბიჯი წინ გადავინაცვლოთ და უკვე პრაქტიკულად კარი გაგვიღო კანდიდატის სტატუსის მისაღებად, უნდა შევიდეთ უბრალოდ ამ კარში ჩვენ, მანამდე უნდა ალბათ ფეხსაცმელები ან გავიხადოთ, ან გავრეცხოთ და გავწმინდოთ და ისე ვერ შევალთ, თუ რაღაცები არ მოვიშოროთ, რაღაც ნაკლი არ მოვიშოროთ, რაც მათ აღნიშნეს, ხო? რაც შეეხება რუსეთს, თავისთავად რუსეთი გააძლიერებს თავის აი ამ ევროსკეპტიკულ პროპაგანდას. ის შეეცდება, რაც შეიძლება მეტი ხალხი დაარწმუნოს იმაში, რომ ეს ჩვენი ჩავარდნაა, რომ საქართველო, ესე იგი, ევროკავშირს არ ჭირდება, რომ მათ ჩათვალეს, რომ გეოპოლიტიკურად საქართველო მათთვის საინტერესო არ არის, რომ საქართველო მათთვის ზედმეტი ტვირთია და უნდათ მისი მოშორება და ასე შემდეგ და ესეც საუბრები, მაგრამ ამას უნდა დაუპირისპირდეს, რა თქმა უნდა, ჩვენი როგორც საექსპერტო საზოგადოება, ესე მთავრობა. Ну, თუ მთავრობამ გააგზელა იგივე რიტორიკა, რაც აქამდე ქონდა, ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდ შედეგს და ნაყოფს გამოიღებს.
Unde șeisolos, ritorica șeisolos, critica Europului Institut, șeisolos, ai să-ți uarcopa, ăla n-ai rișeni și nici romeriți modis. Da, pirichit, unde da, ahdges, normaluri comunicația, da, samușau, este tocat garemo, unde ahdges, Europa și Institutul FSD, s-a cartolus, s-au rubat șoris. Democrația rom თავისუფალი მედიის გარეშე რთულად წარმოსადგენი ამაზე ხშირად საუბრობთ ჩვენც და ევროპელი პარტნიორებიც. Პოლიტიკური ინტერესისაგან დაცლილი და საზოგადოების საჭიროებაზე მეტად ორიენტირებული მედია. Კიყვებით წალკაში პირველი მედია პლატფორმის დოქტივის შესახებ. Ამიერიდან ჩვენი ტელემაყურებელი კიდევ უფრო ხშირად ნახავს წალკის საინფორმაციო გამოშვებებს, ვიდეო ისტორიებს, ვინაიდან ჩვენი წარმომადგენლობა უკვე ოფიციალურად გაიხსნა წალკის მუნიციპალიტეტში. Აქვე მინდა მივმართო მაყურებელსაც, აქტიურად გვადევნონ თვალი ეთერში, აქტიურად გამოგყვნე ვებზე და Facebook ჯგუფებში. Ჩვენ მუშაობთ თქვენთვის. Ეს წალკაა, თავისი მრავალფეროვანი, უნიკალური ბუნებით და ღირსშესანიშნაობებით. Ეს სოფელი კოხტაა, ეს კი ტოქტივის კოხტა ოფისი. Საქართველოში ერთადერთი ქართული რუსულენოვანი მაუწყებლობა ტოქტივი ევროპული ფონდის იდის მხარდაჭერით უკვე მულტიეთნიკურ და მულტირელიგიურ მუნიციპალიტეტში წალკაშია, საიდანაც შემოგთავაზებთ კიდევ უფრო საინტერესო და მრავალფეროვან ახალ ამბებს. Კონსტრუქციული და დაბალანსებული ფაქტებზე დაყრდნობილი ჟურნალისტიკა არის ჩვენი რედაქციის მთავარი მიზანი, რომლის საშუალებითაც ტოქტივის წალკის გუნდი შეეცდება ადგილობრივების პრობლემების გამოვლენას, პასუხისმგებელ პირამდე მიტანას და გადაჭრის ხერხებზე მუშაობას. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ყველა კუთხეში მოსახლეობას ჰქონდეს ფუფუნება, რომ იყოს ადგილობრივი მედია, რათა მათი პრობლემები გაშხერდეს. Ადგილობრივი მედია ორგანიზაციის მნიშვნელობასა და მოსახლეობასთან აქტიურ კონტაქტზე გვესაუბრებიან სხვადასხვა მედია ორგანიზაციის ჟურნალისტები და მედია ექსპერტები, რომლებიც წალკაში ოფისის გახსნაზე იმყოფებოდნენ. Regionul imediat israeli s-a cumulat didia, gansa cu trebuit etnicurei umțire s-a văzut asahlebul regionepși. Centralului media s-a șoale pe bine, clebat intereste bian, s-a șoale pe țara cu trebuit intereste, n-a adgilo prii probleme bit, amitom, zaliem nișne lovania, rom, region și ar se poptes media s-a șoale pe romelic, adgilo prii probleme bit, scade cerescă nicneba, mimertul. Regionul media are media rumeț cu elazul pro aflot, gaz, ma ure beltan, bo sahle obastan, amit un talian niște lovania rom sacartolos cu ela cu treși, bo sahle obas conde sa șoaleba, tapupuneba, is region și os ადგილობრივი მედია 600 მნიშვნელოვანია თითოეულ რეგიონში, განსაკუთრებით ისეთ რეგიონში, სადაც ადგილობრივი მოსახლეობა არ არის განებივრებული მედიის მრავალფეროვნებით, ამიტომ ვარ აქ და უჭერ მხარს იმ ადამიანებს, ვინც ეს პროექტი წამოიწყეს. Მიმაჩნია, რომ ტოკტივი შეძლებს რეგიონის პრობლემების ფართოდ გაშუქებას. Წალკაში პირველი მედიის ოფისის გახსნა ადგილობრივი დემოკრატიის ხელშეწყობისთვის მნიშვნელოვანია. Ამბობენ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციები, რომლებიც უკვე წლებია მაუწყებელთან აქტიურად თანამშრომლობენ. Პირველ რიგში გილოცავთ, ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება და მნიშვნელოვანი სიახლეა წალკის მუნიციპალიტეტ სოფელ კოხტაში თქვენი ოფისის, ტოქტივის ოფისის გახსნა. Ჩვენ ყოველთვის მოხარულები ვიქნებით და მზად ვიქნებით გეთანამშრომლოთ ყველა საკითხში. Გილოცავთ ტოქტივის, რომ წალკაში ესე გაძლიერდა ადგილობრივი მედია. Ჩვენ ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან უკვე 2014 წლიდან თანამშრომლობთ. Მინდა ვუსურვა, რომ ფერმერებისთვის იყოს პირველი წყარო ინფორმაციის და პირდაპირ იყოს დაკავშირებული ტოქტივის მუშაობა წალკაში ფერმერების პროდუქტიულობის ზრდასთან. Ძალიან მნიშვნელოვანია მედია საშუალებების, განსაკუთრებით ადგილობრივი მედია საშუალებების მუშაობა და ფუნქციონირება ნებისმიერ მუნიციპალიტეტში და განსაკუთრებით წალკაში. Რასაც არ უნდა აკეთებდეს ხელისუფლება, რა წარმატებაც არ უნდა ქონდეს, მას ჭირდება ისეთი მედია გარემო, რომელიც რეალურ სურათს დაანახებს. Da, bunebrevia, media critica am șunt huași, unde ai costertiti, nișulovani roli și am srulebeli. Rusul i-a auzit blobidan sabolot, sruliet, cartul m-a auzit blobamde. Arhi strategiul miznebze da da nișul le baze jurnalistice și resurs centri stam și domare. Natia cu prașuli sa obrops. Doctivist am putut nebeli să ore jurnalistice și resurs centri. Так იყო კითხვა და ძალიან გაგვხარდა რომ ამაზე საშუალება მოგვეცა პასუხი გაგვეცა თუ რატომ გავაკეთეთ ტოქტივი რუსულ ენაზე.
doctorii găvăcați trusoi naze. Îmi tot amram tundat acum tăcurep. Etnicurum trăsă observat mâine. Tân gama ertiane belie. Ina samtu xarot. Cerjarobi tac trusoli. Da găvăcați timiz nitram ertres doctorii suat găxtes cartfoi navani mautrebeli. Esari sis ertreti mizezi. Da mizani risuta chuen varta municipalitatei agretfe. Chuen stilopt rom vaketot gadaqodlebaze dapuznebuli jurnalistika rats gulisqmobs adgilobrivi temis mkhardajeras sakutari problemebi gadajeras ar gvinda isini davtavot sakutar problemtan ar gvinda isini iqnen frustrirebulni gvinda mivtsat imedi da motivatsia rom chuentan ertat shezlon dadebiti tsvlebebi lokaluri demokratiis gamintarebistvis mogesalmebit tken uqrebt gamushobes doktevi 2017 cels dapuznda mizani radio tavisuflebis deutsche welles bbc's amerikis khmis da sva mediis ideis gagzel Romelic მიზნად ისახავს ენობრივი ბარიერის ან სხვა მიზეზების გამო ქართული საინფორმაციო სივრცის მიღმა დარჩენილი აუდიტორიის ობიექტურ ინფორმირებას. Კონსტრუქციული ჟურნალისტიკის საფუძველზე შექმნილი მედია პროპაგანდა საჭირო, სანდო დემოკრატიულ ღირებულებებზე დაფუძნებული შინაარსით უპირისპირდება. Რატომ ვართ ჩვეული დაპირებებს პოლიტიკოსებისაგან, რომელსაც ისინი ხშირად არასრულებენ? Ალბათ იმიტომ, რომ გვინდა უკეთესი მომავალი და ეს იციან პოლიტიკოსებმაც. Და არა მარტო იციან, წარმატებით იყენებენ კიდეც, განსაკუთრებით წინასაარჩევნოდ. Თუმცა რომ არა მედია, მათი წინასაარჩევნო დაპირებებიც შეიძლება მალე დაგვიწყებოდა. ტევე 25 ბათუმიდან დაპირების და მისი შესრულების პერსპექტივის შესახებ. Am teritoriaze წესით ახლა უმსხვილესი პროექტის სამუშაოები უნდა მიმდინარეობდეს. 11 თვის წინ მთავრობის ხდომაზე თორნიკე რიჯვაძე და ჯაბა ფუტკარაძე საზოგადოებას ახალ რეკრეაციულ სივრცეს პირდებოდა, რომელიც 2023 წელს უნდა დასრულდეს. Მართალია, დეტალებზე მაშინ არ უსაუბრია, თუმცა ანონსებდნენ, რომ საზოგადოება უფრო მეტს მალე გაიგებდა. 11 თვის შემდეგ პროექტის შესახებ მთავრობაში არაფერი თქმულა, ადგილზე კი სამუშაოების კვალი არ ჩანს. Turistul მიმართულება, რომელიც შეკრავს სამკუთხედს არგოს მთასთან, ბათუმის ბულვართან და ახალ სარეკრეაციო სივრცესთან. Სამკუთხედი ვერ, თუმცა აქაურობა ქვეწარმავლების ბუდეთ ნამდვილად შეიკრა. Ტერიტორიაზე ახალი რეკრეაციული სივრცის მოწყობას თორნიკე რიჯვაძე საზოგადოებას ზუსტად თვითმმართველობის არჩევნების წინ შეჰპირდა. Იმის გათვალისწინებით, რომ აქ დანაპირების განხორციელების კვალი დღემდე არ ჩანს, შეიძლება ითქვას, რომ მთავრობის თავმჯდომარის კენჭისყრის წინ გაკეთებული განცხადება პოპულისტური იყო. Am მიმართულებით ჩვენ ბოლო ერთი წლის განმავლობაში აქტიურად მუშაობდით და დარწმუნებული ვარ, ეს ახალი Centralul parcii, șeknis rogors, ahal mizidulobis sens, turistul ritual sa zrizit, a se vechi ideu prometa ce uțcops economicul activ obas, dar ați colazem nici nu lovania, șeknis ahal samușeu adgileps, dar ce tanakala kelips, eknebat, cartobistus, da su enebistus, ahali, zalian, mizidulii. Sirce. Informațiis gavrțelebisas itkva, rom aqaris finansta da ekonomikis saministros mier damushavda proekti, romelits gashendeba khalakis shida natsilshi aranakleb 22 hektar territoriaze. Unda shekhniliqo turistuli mizidulobis tsentri, romelits ekonomikuri protsesebis gaaktivrebas da akhali samushao adgilebis shekhnas sheuzqobda khels. Jaba Putkaradzes mshenebobis detalebze ar usaubria, tumtsa momkhibleli proektis videorguli mtavrobis gverdebze umalve gavrtselda. Simțevi, dahubli, simțevi, sada turistul lui Mișel Zeven, scoate scoate pis, activul pis, cam horțiele pas, agrentuiari, da, interese unui investitor, romel, în practicul administrării, așa că am făcut, dar zalie, male, o le detale, de pe mine, დაპირებიდან თითქმის ერთი წელი გადის, პროექტის დასრულების თარიღამდე კი ცოტა დრო რჩება. Ადგილზე საბავშვო შემეცნებითი მუზეუმის, საქართველოს ერთიანობის სიმბოლური ძეგლის და საბაგიროს ნაცვლად ისევ ეკალბარდი და ჭაობია. Ადგილობრივებს მოსასვენებელი სივრცისა და ტურისტული პოტენციალის მიღების ნაცვლად ისევ ქვეწარმავლებისა და კოღოების მოგერიება უწევთ. Ასეთ ტემპებით, როგორც ეხლა მიდის, არ ამგონია მოესწროს. Რა ეხლა ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვე Arian ბავშვები ყავს აქ შემოდიან ხოლმე, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ შიგნიდან გამოვწმინდოთ ყველაფერი, მაგრამ გარეთ სასწაული ამბავია რა, სულ ეკლები და რა ვიცი, რაღაცები ჩდება იქა.
Akit corti ikneba sportuli ragats ga isini ikneba ashendebuli, magram jer rame ara da velodevit tu rame ashenda da gaketta kargi ikneba chveni bavshebis gaertobia. Ramodeni metslis tsin daitsqes am korpusebis ashendeba da tkves rom ai akadis galamazdeba parki ki ara da patara stadionebi ikneba bavshebisvis martla gviharo da imtor marago kasakani akad. Velodevit magram aravit ari tsinsla ar aris. Gwaqs qela pris mara ra ikneba ar vitsi. Zogjera ek ro gaxeda visebi tsvanan es kveli da is khvliki da ra vitsi ubezureba. Populistur ganxadebashi ismoda isits rom investortan shetakhmeba ukve migtseuli iqo. Unda moqobili iqo sabagiro romelits daukavshirdeba Argos mtas ritats sheikureboda ertgvari samqutxedi da sabagiros meshveobit territoria daukavshirdeboda bulvars. Ak sashineleba shashan movqalit is kveli ba ramdeni bavshvebi akhla mseya da bavshvebi arator savsea es korpusi bavshvebin da nagdat gvinda rom lamazi da gaimasknan da lamazon corpusi tsashende ჩვენს ბალანსი, მერის ბალანსი არ არისო. ჩვენს კომპეტენციაში არ შედისო, არისო ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზეო და ამიტომ ვერ გამოვაგზავნითო ეს ბალახი რომ მოეცელათ თუ რა, ან გადაეწვათ ეს ბალახი. 11 თვის შემდეგ არსებული რეალობის ფონზე თორნიკე რიჟვაძე კვლავ დაპირებებს იძლევა და გვირჩევს, რომ 2023 წლამდე მოთმინება ვიქონიოთ. ჩვენი ყველა დაპირება, რა თქმა უნდა, ძალაშია, ჩვენ ჰაიერზე სიტყვებს არ ვისურვით. Მიმდინარეობს აღნიშნულ ცენტრალურ პარკთან დაკავშირებით იურიდიული პროცედურების გავლა, როგორც მიწის მონაცვლეობასთან დაკავშირებით, ასევე პროექტირებასთან დაკავშირებით და ძალიან მალე ამ სკვერის მშენებლობას დაიწყება და უკვე იქაც მოსახლეობას ექნება ახალი სარეკრეაციო სივრცე. მაშინ ითქვა, რომ 2023 წელს დასრულდებოდა და ამხელა პროექტის დასრულება მოხდება თუ არა ამბობთ? მე გერჩევდით, რომ დაელოდოთ 2023 წელს და შემდეგ შევაჯამოთ უკვე შედეგები. Აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში კი სიტყვიერად განმარტეს, რომ ამ ეტაპზე უწყება მიწის გადაცემის პროცედურებს ახორციელებს. დეტალებზე კვლავ არ საუბრობენ. აღსანიშნავია, რომ სახელმწიფო ინფრასტრუქტურის მოწყობაში არანაკლებ 14 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის განხორციელებას აპირებს. Გაეროს მონაცემებით უკრაინაში ომის დაწყებიდან დღემდე 4000-ზე მეტი მოქალაქეა მოკლული. Თუმცა ვარაუდობენ, რომ მონაცემები გაცილებით მაღალია. Ასევე 6 მილიონამდე მოქალაქემ ქვეყანა დატოვა, ხოლო დაახლოებით 8 მილიონმა ქვეყნის შიგნით იძულებით შეიცვალა საცხოვრებელი ადგილი. გადაცემას სტუდია ვაშინგტონი განაგრძობს. Გამარჯობა, თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ერთობლივ პროექტს. ამერიკის დედაქალაქიდან თქვენთვის გია მელიქიშვილი მუშაობს. გაეროს თანახმად, უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან დღემდე 4000-ზე მეტი სამოქალაქო პირი მოკლეს, თუმცა სავარაუდოდ ეს რიცხვი ბევრად მეტია, რადგან ომის დანაშაულების მასშტაბები და მსხვერპლთა რიცხვი ისეთი ადგილებიდან, როგორიც მარიუპოლია, ჯერ კიდევ უცნობია. 6 მილიონზე მეტი ადამიანი ქვეყნიდან გაიქცა, 8 მილიონზე მეტი უკრაინელი კი ქვეყნის შიგნით იძულებით ადგილნაცვალ ადამიანად იქცა. ბოსნიაში ომის 4 წელიწადზე ნაკლები დროის განმავლობაში, რომელიც 1995 წელს დეიტონის სამშვიდობო შეთანხმებით დასრულდა, 100,000-ზე მეტი ადამიანი მოკლეს, ასობით ათასი თავის საცხოვრებელ ადგილს სამუდამოდ მოწყდა, უამრავი ადამიანი უგზო-უკლო დაიკარგა. Უკრაინელმა გამომძიებლებმა ამერიკის ხმასთან ბოლოდროინდელ ინტერვიუებში დაადასტურეს, რომ მუშაობაში წარსული ომების გამოცდილებით, მათ შორის ბოსნიაში ომის გამოცდილებით მიღებულ ცოდნას იყენებენ. ბოსნია-ჰერცეგოვინას ექსპერტები ამბობენ, რომ ომის დანაშაულების საქმეების სასამართლომდე მისატანად უკრაინას უზარმაზარი სამუშაო ექნება შესასრულებელი. Მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის შეჭრის დაწყებიდან 4 თვეზე ნაკლები დრო გავიდა, ომის დანაშაულების გამო უკრაინამ რუსი ჯარისკაცების წინააღმდეგ პირველი განაჩენები უკვე მიიღო. ბოსნიელი და ჰერცეგოვინელი ექსპერტები, რომლებსაც გაუჩინარებული ადამიანების ძებნის, ომის დანაშაულების გამოძიების და საერთაშორისო სამართლის მრავალწლიანი გამოცდილება აქვთ, ამბობენ, რომ უკრაინის ხელისუფლებას წინ რთული სამუშაო ელის, რასაც წლები დასჭირდება. ის რაც ყველა ჩვენგანისთვის აშკარაა, სასამართლოში უნდა დამტკიცდეს ფაქტი, რომ
კუმბარამ დელოზე ჩამოვარდა და ვიღაც მოკლა სასამართლოში უნდა დამკიცდეს. ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა დადგინდეს კუმბარა საიდან გაისროლეს. ვინ არის პასუხისმგებელი? ბრძანება ვინ გასცა? როგორი იყო მართვის და კონტროლის ჯაჭვი? ეს ძალიან სერიოზული და მომთხოვნი დისციპლინაა. Amerikas ხმის მიერ გამოკითხულმა ექსპერტებმა თქვეს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიის ხელმისაწვდომობა უკრაინას ომის დანაშაულების დოკუმენტირებას უადვილებს. 90-იანებში ბოსნიისგან განსხვავებით, როდესაც სამხილების დამალვა ბევრად უფრო იოლი იყო. Ფიქრობ, არის სხვადასხვა უწყების შეთანხმებული მოქმედება უკრაინელი პროკურორებიდან საერთაშორისო კრიმინალურ სასამართლომდე, სხვა მრავალფეროვან წყაროებამდე, რომელსაც სამხილების შეგროვებაში დახმარება შეუძლია. Gairos tanakhmad Rusetis shechridan dghemde Ukrainashi 4000-se meti samokhalako piri daiqopa. Tumsa sheshoben rom es ritskhvi bevrad magalia. Ekspertebi ambobin rom Bosniis magaliti achvenebs drois gasulan samkhilebis shegrovebaze gavlenis mokhdenis sakvanzo faktoria. Ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მალე დადგინდეს. ადამიანები ცოცხალი არიან თუ არა, არიან თუ არა ტყვეობაში, არიან თუ არა მოკლული, დამარხული თუ არიან, ცალკე თუ მასობრივ სამარხში. მოვლენების შემდგომი ჯაჭვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია შეგროვდეს და სისტემაში მოვიდეს. შეიქმნას მონაცემთა ბაზა, რომელიც ომის შემდგომ პერიოდში დაკარგული ადამიანების ძებნას დააჩქარებს. ასევე დააჩქარებს მასობრივი სამარხების ადგილების მოძებნას და მსხვერპლთა ექსუმაციას. Თუ დანაშაულის ჩადენიდან მალევე იმ ადგილზე არ ხარ, ეს უკვე პირველი დაბრკოლება. სხვა დაბრკოლება შეიძლება იყოს რუსების მიერ სავარაუდო დაგეგმილი და შეგნებულად გადადგმული ნაბიჯები, რასაც ისინი საკუთარი დანაშაულების დასამალად აკეთებენ. Კიდევ სხვა რამ მოწმეებია, არ ვიცით მოწმეები თუ არსებობენ. ჩვენებები დროთა განმავლობაში უფრო და უფრო არასაიმედო ხდება, უფრო ადვილია ადამიანების გადარწმუნება, ან თუ გსურთ მათი დისკრედიტაცია. Sotakhmisin Ukrainis mtavorma prokurorma Irina Venediktovam tkva rom Ukrainam omis danashaul sheechmetanili 600-se meti rusi pirovneba daatkina. 80 echmetanilis mimartki kriminaluri gamozieba ukve daiqo. Bevri evropuli kveqana da aseve saertashoriso kriminaluri sasamartlo ukrainel gamomzieblebs ekhmareba da sagangebo tribunalis shekmnaze mzhelobas ki mimdinareobs. Ar pikrob rom saertashoriso kriminaluri sasamartlosgan bevri sargebeli ikneba. Sakmao dartsunebuli var rom adamianebis pasukhismgebloba დადგება იმიტომ, რომ მათ უკრაინელები შეიპყრობენ, დააპატიმრებენ ან მათ მიმართ სასამართლო დევნას განახორციელებენ. Ოჯიჩი ამბობს, რომ იუგოსლავიის საქმისთვის შექმნილმა ჰააგის ტრიბუნალმა თავისი მისია შეასრულა იმ გაგებით, რომ ყველა ბრალდებამ გარკვეულ შედეგს მიაღწია და ყველა საქმე დაიხურა. თუმცა ამბობს, რომ კარგი შესაძლებლობის ხელიდან გაშვება მოხდა. ასეთი ინსტიტუტის მუშაობის მეშვეობით მივიღეთ ფაქტების, კრიმინალისტურად დადგენილი ფაქტების რეალურად მიღების შანსი. ფაქტი, რომ ჩვენ ეს შანსი არ გამოვიყენეთ, რომ ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერებმა მიმართეს 1980-იანების პოლიტიკას, დეჰუმანიზაციას ცისა და შეშის დანერგვის პოლიტიკას და მცდელობებს ომის მიზნებისთვის სხვა საშუალებებით მიეღწიათ. ტრიბუნალის პასუხისმგებლობას არ წარმოადგენს. საბოლოოდ იქნება და ჩვენ უკვე ამის მოწმე ხდებით. ნებისმიერი დანაშაულის უარყოფა. ბოსნიაში პირებმა, რომლებიც ომის კრიმინალებს უჭერენ მხარს, კიდევ ერთი ნაბიჯი წინ წაიწიეს და სავარაუდოდ უკრაინასაც ესელოდება, რომ გარკვეულ ეტაპზე რუსეთი თავის კრიმინალებს და ჩადენილ დანაშაულებს განადიდებს კიდეც. Hedžičmet kvarom damnašaveta sasamartlo devnaze damatebit mskhorpltatvis qvelaze mnishnalovania iseti socialuri kontekstis shekmna, sadats momkhdaris shesakhebs simartle miqebuli ikneba. Იმ საზოგადოებებში, სადაც ასე არ ხდება, როგორიცაა ჩვენი საზოგადოება, ან ისეთ ვითარებებში, სადაც დამნაშავეები დანაშაულს ღიად უარყოფენ, ან მისით ამაყობენ, რაც ახლა რუსეთის შემთხვევაში ხდება. ძნელია ელოდო, რომ სასამართლო საქმეების მიუხედავად, მსხვერპლ სამართლის აღსრულების შეგრძნება ექნება. ამერიკის მის რესპონდენტებმა თქვეს, რომ უკრაინაში ომის შედეგს, ომის დანაშაულში ბრალდებულებზე წვდომაზე და ასევე დაკარგული ადამიანების ძებნაზე დიდი გავლენა ექნება. თუ რუსეთ ოკუპირებული ტერიტორიებიდან არ გავა, ამ ტერიტორიებს მართავენ ჯგუფები, რომლებიც რუსულ აგრესიას უჭერენ მხარს. შიშობ, რომ უკრაინას დაკარგული ადამიანების ძებნა 10 წლეულების განმავლობაში მოუწევს. თვის ბოლოს დასავლეთის ლიდერებთან შეხვედრის შემდეგ პრეზიდენტი ბაიდენი გეს ახლო აღმოსავლეთისკენ აიღებს. ივლისში შეხვედრებს მართავს ისრაელში და საუდის არაბეთში. ეს პირველი შემთხვევაა, როცა ამერიკის პრეზიდენტი ისრაელიდან პირდაპირ საუდის არაბეთში ჩაფრინდება. ქვეყანაში, რომელიც ისრაელს არ ცნობს. გერმანიაში დიდი შვიდეულის სამიტის და მოგვიანებით ესპანეთში ნატოს ლიდერთა შეხვედრის დასრულების შემდეგ ამერიკის პრეზიდენტი ახლო აღმოსავლეთში გასამგზავრებლად ემზადება.
Ივლისში ჯო ბაიდენი ჩავა ისრაელში, მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე და საუდის არაბეთში. ჩემი იქ წასვლის მიზეზი მათი ეროვნული უსაფრთხოებაა, ისრაელის. მე პროგრამა მაქვს მომზადებული, რომელიც გაცილებით დიდ საკითხებს ეხება, ვიდრე ენერგორესურსების ფასებია. Donald Trump-ის პრეზიდენტობის დროს საუდის არაბეთთან ამერიკის თანამშრომლობა გაცილებით მჭიდრო იყო. ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში მათი ურთიერთობა გაცივდა, რაზეც დიდი გავლენა იქონია ამერიკელი ჟურნალისტის ჯამალ ხაშოგის მკვლელობამ, რაც ამერიკის დაზვერვის მონაცემებით გვირგვინოსანი უფლისწულის მუჰამედ ბინ სალმანის კურთხევით მოხდა. Ეს ნაწილობრივ იემენსაც ეხება, გარკვეულწილად ირანს. ისრაელთან ურთიერთობის დარეგულირებაც ერთ-ერთ როლს თამაშობს. ნაწილობრივ ენერგორესურსებსაც შეეხება, მწვანე ენერგიის წარმოებას და მასში საუდის არაბეთის როლს, ასევე ეკონომიკურ განვითარებას და პარტნიორობას. გარკვეულწილად ეხება ქალების მზარდ როლს საუდის არაბეთში. Მართალია, ბაიდენი ამერიკის პირველი პრეზიდენტი იქნება, რომელიც ისრაელიდან პირდაპირ ახლო აღმოსავლეთში გაფრინდება, მაგრამ მანამდე 2017 წელს მსგავსი ისტორიული რეისი ოღონდ საპირისპირო მიმართულებით ტრამპმა შეასრულა. საუდის არაბეთი ისრაელს არ ცნობს და მათ ერთმანეთთან ფორმალური ურთიერთობა არ აქვთ. Ამ საკითხში ბაიდენის ადმინისტრაცია ტრამპის კურსს მიყვება და აბრაამის აკორდის გაფართოებას ცდილობს. Raime garghvevis molodine am etapze naklebad meknemoda, radgan arabebisgan smenia, rom palestinelta frontze progresis naklebobis da Ierusalimis mzgavs adgilebshi, mimdinari arastabilurobis gamo tavshekaveba ikneba. Ისრაელთან ურთიერთობის დასამყარებლად საუდის არაბეთისთვის აუცილებელია, რომ ისრაელს და პალესტინელებს შორის სამშვიდობო მოლაპარაკება წარიმართოს. მაგრამ მათ შორის დაძაბულობა ჯერჯერობით არიკლებს და მშვიდობის დამყარების იმედი რეგიონში ისევ მინიმალურია. Დღეისთვის სულ ეს იყო თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ ყოველდღიურ პროექტს სტუდია ვაშინგტონს. Ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის თვალისსადევნებლად კი გამოყვევით Facebook-ის, Twitter-ისა და Instagram-ის გვერდებზე. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Თროებით. Მადლობა რომ გიყურებდით. შეხვდებით ერთ კვირაში. Დროებით. Саба ციფრული გუნდის წევრია. Socialur mediasa da sva arxebshi momkhvareblebi guiceren tu ra uknit mat diskomforts da ras shetvlitnen. Ik dazerili ert-erti kommentaris tsqalobita, rom tsiprul bankshi tankhis gadaritsqisas angarishis nomeri shegitslia pirdapir kamerit daaskanero an foto atvirto. Am სივრცეში იქმნება TBC, რომელსაც თქვენ იცნობთ. Სიახლეების დანერგვაში უდიდესი როლი გაქვთ თქვენ, მომხმარებლებს. ბატონ დიმიტრის სასათფურო მეურნეობა აქვს და ყოველ ჯერზე მასთან სტუმრებისას უამრავ ახალ ინფორმაციას ვიგებთ, რაც მერე პროდუქტის მომხმარებელზე მორგებაში გვეხმარება. Am სივრცეში იქმნება TBC, რომელსაც თქვენ იცნობთ. Აქ იყრის თავს თქვენი კომენტარები და სურვილები, რომლებიც მერე პროდუქტებად იქცევა. Მარტივი ჭეშმარიტების მიგნებაც დიდ ძალისხმევას მოითხოვს. Მაგალითად, ეკას გუნდმა წარსულს ჩააბარა ქულების გამოთვლის გაუგებარი პრინციპი და თქვა, რომ ერთი ქულა ერთ ლარს უდრის.